ჩამოწერილი 3 მილიონ ლარამდე დავალიანება და დაგეგმილი 5 მილიონიანი ვალის რესტრუქტურიზაცია. ეკონომიკის სამინისტრომ 40-ზე მეტი ინვესტორისთვის ფინანსური ამნისტია განახორციელა. Უცხების ინფორმაციით, სპეციალურმა კომისიამ შეღავათები იმ კომპანიებს გაუკეთა, რომელთაც ამ დროისთვის დაწყებული აქვთ საინვესტიციო ვალდებულებების შესრულება. Ministris Modgilis Natia Mikhaladzis განცხადებით, კომისია ისეთ საქმეებს განიხილავს, სადაც უმცირე 100.000 ლარის დავალიანება. Ჩვენ კეთილმეგობრული და კეთილგანწყობილი ურთიერთობა გვაქვს ინვესტორებთან და შესაბამისად მათი მხრიდანაც თუ იქნება ადეკვატური შემოთავაზებები, რომ სახელმწიფოსთვისაც ეს საინტერესო გახდეს და მისაღები, სწორედ აი ამ პოზიციების ურთიერთშეჯერების შედეგად ჩვენ ვახერხებთ, რომ მივაღწიოთ უფრო პოზიტიური და დადებითი შედეგები. ეკონომიკის სამინისტროს ინიციატივას ეხმაურება ფინანსური ვალდებულებისგან გათავისუფლებული ერთ-ერთი საინვესტიციო კომპანია. Თბილისის უნივერმაღის ამჟამინდელი მფლობელის გალერია თბილისის პროექტის მენეჯერის თქმით, ეს იმის საფუძველია, რომ კომპანიამ შეჩერებული პროექტის განხორციელება დაიწყოს. Ეკონომიკის სამინისტრო მოახდინა ამ პროექტის ფარგლებში არსებული ვალდებულებების გადავადება. Ჩვენთვის ეკონომიკის სამინისტროს დონეზე საკითხი შეთანხმებულია და იმედი მაქვს მალე დასრულდება და დადებითად გადაწყდება. Дискриминаციული და სუბიექტური მიდგომა კომპანიებისადმი. Ასეთ შეფასებებს აკეთებს ექსპერტი ლევან კალანდაძე. მისი განმარტებით, ამ გადაწყვეტილებით ხელისუფლება ინვესტორების მხრიდან გარკვეული სახის შემოსავლებს კარგავს. კალანდაძე მიიჩნევს, რომ ხელისუფლებამ საინვესტიციო კომპანიებისთვის ფინანსური ამნისტიის განხორციელებაზე პასუხისმგებლობა უნდა აიღოს. Ამინისტიები და ვალდებულებების პატიება ინვესტორებისთვის თუ კომპანიებისთვის გარკვეულ სუბიექტურ ხელისუფლების მხრიდან და მაღალჩინოსნების მხრიდან გარკვეულ სუბიექტურ გადაწყვეტილებებთან მიუყავართ. Კონკრეტულად თუ რომელი კომპანიები არიან ეკონომიკის სამინისტროს ჩამონათვალში, ოფიციალური განმარტება ამ დრომდე არ კეთდება. Არსებული დავალიანების ჩამოწერასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას საქართველოს მთავრობა იღებს.